საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხელვაჩაურში მხარდამჭერებს შეხვდა. გიორგი კვირიკაშვილმა ადგილობრივებს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარუდგინა და საარჩევნო პროგრამის მიმართულებებზე ისაუბრა. პრემიერმა წინა საარჩევნო გარემოც შეაფასა და აღნიშნა, რომ ასეთი თავისუფალი წინა საარჩევნო პერიოდი საქართველოში საპარლამენტო არჩევნების დროს არასდროს ყოფილა. ტიანი რეგიონების განვითარება იქნება ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი. მთელი საქართველოს ინტერნეტიზაცია, 2000-ზე მეტ დასახლებულ პუნქტში მივა ინტერნეტი და გაზიფიკაცია, წყლით მომარაგება, ირიგაცია, სარწყავი სისტემების განვითარება, ეს ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ გაწერილი გეგმის სახით უკვე გვაქვს და ჩვენ ვიწყებთ ამ ძალიან ამბიციური, ძალიან მნიშვნელოვანი გეგმის განხორციელებას.